Migrantsiis sakhlis mer akagitseretli sakhmtsipo universitetshi proyektis khelovneba khalta uplebebisatvis shemajamobeli shekhvedra gaimarta. Moeqo diskusia, romlis mtavar temas migranti khalebi da am kutkhit arsebuli problematika zarmoadgenda. Diskusias genderis mkulevari Ida Bakhturidze uzqoboda. Proyekti daakhlobit 5 tvis ganmolobashi mimdinareobda, romlis parglebshits svodesva sakhis gamopena diskusiebi Kutaisis mashtabit 5 samshobiaroshi moeqo. Ik ძალიან დიდი საფრთხეების ქვეშ მუშაობენ. Მიუხედავად ამისა, მაინც ირჩევენ ის ქალები იქ ყოფნას, იმიტომ რომ აშკარავ რომ ავტონომიურობის და თავისუფლების ხარისხი ურჩევნიათ რაღაც ღირსების შემლახავ, თუნდაც სამუშაოს, თუნდაც დამოკიდებულებას და ასე შემდეგ. ეს ფაქტია, ეს არის მოცემულობა, იმიტომ რომ ბევრი დაბრუნებული ქალი დღეს არ ვიცით საქართველოში, ხომ? მიუხედავად იმისა, რომ უკვე 15 წელზე მეტია ქალები მიდიან საქართველოდან. პროექტის ანი იყო ჩვენ მოგვეცხა ყველა ის პრობლემური საკითხები, ძირითადი მწვავე საკითხები, რაც დგას ქალთან დაკავშირებით ქვეყანაში და ვფიქრობთ, მიგრაცია არის სწორედ ის საკითხი, რომელზეც ყველაზე ნაკლებ საუბრობენ სამწუხაროდ, მაგრამ ერთ-ერთი აქტუალური საკითხია, რადგან არაოფიციალური ინფორმაციით დაახლოებით 1,000,000 ადამიანია ქვეყნიდან გასული. Diskusiasdan ertat proyektis parglebshi adgilze aseve tsarmodgenili iqo mkhatvar Lia Uklebas instalatsia Dedechemi da Kristine Robakidis namushevrebi. Mkhatvrebma damtvalierebels migratsiis problemebi kidev ertkhel amjerat khelovnebis meshveobit gaatsnes. Miniaturuli gamophena, sul ragats 5 namushevaria tsarmodgenili, magram tematuri, imtom rom titeuli matkeni shekheba migratsiis temas da zogadad titeuli nakhati qveba am problematikis shesakhe. Magalitsat ert-ert skvia munji da chven khshirad vitsit rom enobriv barierebs khshirad atsdebian chveni tanamemaumulebi. ერთ-ერთი ქვია კანონი და ასე შემდეგ. ქალი, რომელიც წასული არის დღეს საზღვარგარეთ, გადაქცეული არის ადამიანად, რომელიც ოჯახს უგზავნის, ტანსაცმელს და ასე, ნუ იმ ფულს და ასე შემდეგ, ანუ იმ ნივთებს, რომელიც ამ ინსტალაციაში მაქვს, ასე ვთქვათ, მასალად გამოყენებული. Ну, деда ჩემიც მიგრანტია, деда ჩემიც საზღვარგარეთ ცხოვრობს და წლებია უკვე ამანათებს აგზავნის სახლში, ოჯახში. შესაბამისად ჩემთვის დედა ჩემი მიტო ქვია ამ ინსტალაციას რომ ეს ჩემთვის არის სახე იმ ქალებისა იმ დედებისა რომლებიც არიან წასული გამომწყდეულები არიან სკოტში და თავისივე გამოგზავნენ ტანსაცმელებში არაოფიციალური მონაცემებით საქართველოდან წასული მიგრანტების რაოდენობა 1,000,000 ნახევარია მათგან 75% კი ქალია